დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება გადაცემა განთიადი. 14 ივლისს საქართველოს საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა კონფერენცია სახელწოდებით ცხინვალის რეგიონი, ისტორია და დღევანდელობა. კონფერენციის დეტალებზე სასაუბროთ სტუდიაში მოვიწვიეთ სტუმრები, რომელთაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ პროფესორი, განათლების სახლის დამფუძნებელი, პუბლიცისტი ბატონი ზაზაცოტნიაშვილი და ასევე ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი როლად თოფჩიშვილი. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო, აქტუალური და ჩვენთვის ამჟამად მტკივნეულ თემაზე ჩატარდა საპატრიარქოში კონფერენცია, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ მოხსენებები, ასევე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ კიდევ ორმა ადამიანმა მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტმა ანანიამ და ასევე ქეთევან პავლეაშვილმა წარმოადგენეს მოხსენებები. ბატონ როლად, პირველი შეკითხვით თქვენ მოგმართავთ. თქვენი მოხსენება სახელწოდებით ოსები კავკასიასა და საქართველოში საინტერესო არის, რას ეხებოდა და ძირითადი აქცენტები რაზე გაკეთდა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. ეს ძალიან დიდი პრობლემაა, ქართულ-ოსური ურთიერთობის პრობლემა ჩვენი ხალხისათვის, ქართველი ხალხისათვის და ასევე ოსი ხალხისათვის. ეს პრობლემა მოსაწესრიგებელია, მაგრამ სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ძალიან ხშირად აი ამ დიდი პრობლემის მოწესრიგებაში ერთვება ისტორია, ჩვენი მეორე მოწინააღმდეგე მხარე, რომელთა უკან რუსეთის იმპერია დგას. და ეს ისტორია არის გაყალბებული. დიახ, აყალბებენ ქართულ-ოსურ ურთიერთობებს, ქართულ-ოსურ კულტურულ ურთიერთობებს, ითვისებენ ისტორიას და ამახინჯებენ. და მინდა გითხრათ, რომ რუსეთში ძალიან ბევრი წიგნები გამოდის. თითქმის თუ არ გავა, რომ იქ აი ამ ამახინჯების დამადასტურებელი ლიტერატურა არ გამოვიდეს. რა თქმა უნდა, ოსი ავტორებიც არიან, მაგრამ უფრო მეტად არიან რუსი ავტორები, რომლებიც ამ ურთიერთობას ამახინჯებენ და ფაქტობრივად რუსეთი დგას მათ უკან. ამის საპირწონედ ჩვენთან რა კეთდება? ამის საპირწონედ მე მინდა გითხრათ, რომ ამის საპირწონედ სახელმწიფოებრივ დონეზე ფაქტობრივად არაფერი არ კეთდება და საერთოდ თუ გვინდა ჩვენ ეს პრობლემა მოვაწესრიგოთ, სახელმწიფომ უნდა აქტიური მონაწილეობა მიიღოს, მხოლოდ ინდივიდუალურად რამდენიმე მეცნიერი ცდილობს, რომ ჭეშმარიტ ისტორია დაწეროს. როგორ ხედავთ თქვენ თქვათ ბატონ სახელმწიფოს ჩართულობას აი ამ პროცესში თქვათ? სახელმწიფოს ჩართულობას იმ მხრივ ხედავ, რომ სახელმწიფო უნდა აფინანსებდეს ასეთ კონფერენციებს, სახელმწიფო უნდა გამოსცემდეს იმ სამეცნიერო ლიტერატურას, რომელიც ამ პრობლემაზე არსებობს. ერთ მაგალითს გეტყვით. მაგალითად 2011 წელს ჩვენ უკვე ერთ ჯგუფს ქართველი მეცნიერებისა მზად მქონდა კრებული რუსულ ენაზე ასეჭინი გრუზი 400 გვერდიანი. ჩვენ ამ კრებულის გაკეთება გთხოვეს მოსკოვიდან ქართველმა გვარად საყვარელიძემ, რომელიც აქაურ ნათესავს დაუკავშირდა უბრალოდ ბატონ გურამ გოგიაშვილს. ბატონ გურამ გოგიაშვილი იყო ჩვენთან, გავაკეთეთ ქალბატონი მარიკა ლორთქიფანიძის ხელმძღვანელობით ეს კრებული. დაახლოებით ხვდები რა სიტყვით. იქ შეპირებული იყო გამომცემლობა, რომ დაუბეჭდავდნენ, მაგრამ როდესაც კრებული აღმოჩნდა მოსკოვში, არც ამ გამომცემლობამ და არც ერთმა გამომცემლობამ ხელი არ ახლო არ დაბეჭდა და შემდეგ 200 წლის დაბეჭდა წლის მოახერხეთ აქ. აი სახელმწიფო უნდა დიდი რაოდენობით ბეჭდავდეს ასეთ ლიტერატურას, უნდა თარგმნიდეს ინგლისურ ენაზე და გაქონდეს ჩვენი მეცნიერების მიღწევები, რაც არის ამ სფეროში და რაც რეალური ისტორია. სამწუხაროდ არავინ არაფერს არ აკეთებს. ფანში ერთ-ერთმა მინისტრმა როცა ნახა ეს წიგნი, თქვა რომ ეს ინგლისურად აუცილებლად უნდა ითარგმნოს, მაგრამ სიტყვა დარჩა. ბატონ ზაზა, ვიდრე თქვენს მოხსენებას შევეხებით უშუალოდ კონფერენციის შესახებ თქვენი შეფასება საინტერესო არის და რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადად ასეთი კონფერენციების ხშირად ჩატარება? ხო, არ შეიძლება ესე იგი მადლიერება არ გამოვხატოთ ჩვენ საქართველოს საპატრიარქოს მისამართით. ტრადიციულად, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია და რადიო აქტიურად უთმობს ეთერს ცხინვალის რეგიონს და მე ეს მადლიერება არ შეიძლება არ აღვნიშნო დღეს. რაც შეეხება კონფერენციას, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რაც ბატონმა როლანდმა დააყენა ეს პრობლემები, რომ
ამისი თქმა ჯერ ჩვენ შორის უნდა მოხდეს, ხო, ანუ პრობლემები რატო დგება, ხო? და შემდგომ ალბათ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის ტირაჟირება იმ ენებზე, იმ მიმართულებით, იმ სივრცეზე, რა სივრცეზეც ასე ვთქვათ, უნდა გაითვალოს ჩვენი თავდაცვა. ეს არის თავდაცვა უკვე იმ ძალიან ძლავრ საინფორმაციო ომში, რომელშიც ყველა ჩვენთაგანი ჩართული ვართ. ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს იმ თვალსაზრისით, რომ გაგვიყალბეს ისტორია საუკუნეების განმავლობაში. საინფორმაციო ომი, რომელიც დღეს ხანდახან ჰიბრიდული ომის, ასე ვთქვათ, კონტექსტშიც გვხდება, არის გაგრძელება ტრადიციული ისტორიული დაპირისპირებისა. ჩვენ კონფერენციაზე გავიხსენეთ ილიას ქვათავაღადიც, როდესაც ეს არის ჩვეულებრივი მექანიზმი იმპერიების, როდესაც სურთ რომ ასე ვთქვათ, მოახდინო ინტეგრაცია საკუთარ სივრცეში დაპყრობილი ერების, თუ ეს კეთდებოდა ვთქვათ საქართველოს ისტორიულ სამცხე ჯავახეთში, დღეს ჩვენ არ ვიცით უკვე როგორ განხორციელდება ეს ყველაფერი, აგერ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში. უпроსტად გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია, რომ ამის ყველაფრის გადათეთრება ხდება, რაც ტრადიციულად ხდებოდა ხოლმე და ეს არის დიდი საფრთხე. დიდი საფრთხე იმ თვალსაზრისით, რომ წაიშლება ყოველგვარი ქართული კვალი და შეიძლება აქვე არ აღვნიშნოთ, რომ საქართველოს ეკლესიას, ჩემი პირადი განცდა საქართველოს ეკლესიის მიმართ, სწორედ აქედან მოდის, რომ არის რაღაცა ისეთი საცავი ქართული ინტეგრაციის, ქართული სოლიდარობის, საქართველოს გამაერთიანებელი შეიძლება ესე ითქვას. და ამავე დროს დამცავი ჩვენი თვითმყოფადობის რაღაცა საუკუნეების განმავლობაში და დღესაც თუ ვთქვათ შეძლებს საქართველოს საპატრიარქო რომ ეს ინიციატივა რაღაცა მიმართულებით მაინც ხელში აიღოს, ეს იქნება ძალიან კარგი ფაქტი. რაც შეეხება თვითონ ასე ვთქვათ საინფორმაციო ბრძოლებს, რომელიც დღეს მიმდინარეობს, ახლა ძალიან რთულია, როდესაც ისეთი ჰიპერსახელმწიფო როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია ამ ბრძოლაში დღეს შეიძლება ითქვას დამარცხებულიც კი არის, იმდენად რთული სიტუაცია. და ჩვენ ასეთი რთული ვითარებაში, ასე ვთქვათ, ასეთი მცირე რესურსებით გაცილებით მოწყვლადი ვართ. მაგრამ ჩვენი გაერთიანება, ჩვენი სოლიდარობა, მე კონფერენცია რატომ აძლევს იმედს, რომ ძალიან ბევრი ისეთი სახე დავინახე, ისეთი ადამიანი დავინახე, რომელთა გაერთიანებაც ჩვენ რაღაც შედეგებს მოგცემს ნამდვილად. იგივე კონფერენციების მოწყობა, რაზეც ბატონი როლანდი ბრძანდა და აი ეს წიგნი არ შეიძლება არ აღინიშნოს. მე მაჩუკა, ის იმ 200-ში ერთი ადამიანი ვარ, ვისაც აჩუკა და მე ამას ვიყენებ ჩემ ლექციებზე, მაგრამ ეს არ არის საკმარისი რესურსი. ამ წიგნის ტირაჟირება აუცილებელია რუსულად პირველ რიგში, ჩემი აზრით, ყველაზე დიდი რაოდენობით და თან იცით თქვენ რომ რადგან თანამედროვე ტექნოლოგიებზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა ის hard copy რაც არის, ეს ნაბეჭდი სხვა თემა, სხვა თემა ონლაინ მიმართულებით აქტიურობა მაქსიმალურად, მithumეთ, როდესაც არსებობს ესეთი მაღალი პროფესიული დონის შესრულება, რასაც კი არის, ისი დეფიციტიც ჩვენ დღეს გვაქვს. ანუ როდესაც ესეთი გაქვს შენ და ამის გავრცელებას ვერ ახერხებ, ესე იგი პრობლემა გვაქვს. თქვენ მიმართულებით ვიცით ძალიან, ანუ რაც შეეხება ინტერნეტში და სოციალურ ქსელში აქტიურობას, ამ ხრივ დანამდვილად ეს ძალიან დასაფასებელია. თუმცა არასაკმარისი, რა თქმა უნდა. თქვენი თემა სწორედ ეს იყო, ხო? საინფორმაციო ომი და თანამედროვე ტექნოლოგიები. აი ჩვენ რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს და გააქტიუროს უბრალოდ ჩართულობა საქართველოს, როგორ გესახებათ, რა თქვათ რეკომენდაციები გაქვთ თქვენს მოხსენებაში? აი გარდა სამეცნიერო წრეებისა, თქვათ კიდე აი რამდენად გვესმის ეს პრობლემა და რამდენად არის იგივე რიგითი მოქალაქეებისთვის ეს მიწოდებული სწორად, რომ ჩვენ დავეცნობიეროთ, რომ ჩვენ გვერდზე ხდება უმნიშვნელოვანესი პროცესები და ჩვენ რაღაცნაირად ჩაუვაროთ ამას. ეს საკმაოდ ესე იგი გლობალური პროცესი გახლავთ, ეს საკმაოდ რთული პროცესი გახლავთ და ის სახელმწიფო, რომელსაც ინტერესი აქვს ჩვენი, მოდი ესე პირდაპირ ვთქვათ, ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი, დღეს სოფლიოში ერთ-ერთი ძლიერია ამ მიმართულებით. ანუ მე კონფერენციაზეც აღნიშნავ, დღეს კიდევ მინდა თქვენი ეთერით გავიმეორო. ის ილუზიები, რომელიც შექმნილი გვაქვს ჩვენ, რომ თითქოს რუსეთი იშლება, რუსეთი არის ძალიან მძიმე სიტუაციაში და დაიშლება რუსეთი და ჩვენ ასე ვთქვათ, გავაერთიანებთ საქართველოს, დღეს იქნება თუ ხვალ იქნება, მინდა გითხრათ, რომ მითია. ჩვეულებრივი მითი, ძალიან მეამიტორია. ვინ შექმნა ეს თავის დროზე ეს იდეოლოგია საქართველოში, რატო შექმნეს? ჩემი აზრით ის ხალხი არასწორად მიუდგა მაშინ ჩვენ საზოგადოებას, მაგრამ ეს უნდა გამოსწორდეს აუცილებლად. რუსეთი დღეს არის საკმაოდ მძლავრი სახელმწიფო, როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ისე საინფორმაციო ტექნოლოგიების თვალსაზრისით და ეკონომიკურადაც. და კიდევ ბევრი სხვა თვალსაზრისით. ძალიან ბევრი სხვა თვალსაზრისით. ანუ რეალურად შევაფასოთ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რუსეთს ხოტბას კი არ ვასხავთ. ანუ ეს ითვლებოდა რაღაცა რეალურად. ხო, რეალობას თუ დავანახედით ვიღაცას, ის გვეუბნება რომ შენ რუსეთ თუ მე ხო არა? ხარ ესეთი კითხვა შეიძლება და არა ვართ რუსეთ თუ მე. ჩვენ აღვექვავთ მას როგორც დამპყრობელ ძალას, მაგრამ მისი რეალური შეფასება აუცილებლად უნდა მოხდეს. თუ ეს რეალური შეფასება არ მოხდა, მაშინ ჩვენ რეალურად ვერც იმას შევაფასებთ, რა საფრთხე გვემუქრება, ხო? არა და საფრთხე ძალიან დიდია. მაშინ როდესაც ესე იგი მოხდა გავლენა
ესეთ დიდ პროცესზე როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო პროცედურები და იმდენად რთულადაა საქმე ამერიკის სადაზვერვო სამსახურები ამბობენ რომ დიახ გვარებს და სახელებს ასახელებენ საკმაოდ მაღალჩინოსანი რუსის სამხედრო პირების შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებს რომელიც ჰიბრიდულ ომში მონაწილეობენ და ამ დროს ტრამპი ჩადის ჰელსინკში და მე და პუტინმა ვილაპარაკეთ და ეს კაცი ამბობს რომ არანაირ ჩარევა არ ყოფილა და ესე იგი არ არის წარმოგიდგენთ როგორი გახლეჩილია საზოგადოება ხელისუფლება სადაზვერვო სისტემები საზოგადოება ამერიკაში გახლიჩეს ამ ერთი შეხედვით ძალიან ესე თქვათ მიამიტური აქტიურობით საინფორმაციოში რა საინტერესოა რუსმა ჰაკერებმა კი, რუსმა ჰაკერებმა. ეხლა, როცა ტრამპი ამბობს პუტინზე, რომ კარგი ბიჭია, მე გამიჭირდება, ასე ვთქვათ, რომ კიდე დამატებით წავებ, მაგრამ მე ესე იგი მინდა დავეღრდნო ამერიკული სადაზვერვო სამსახურების ინფორმაციას, რომელიც პრაქტიკულად CNN-ზე ყოველდღიურად ვრცელდება. ამიტომ ეჯავრება CNN-ი ტრამპს და ამიტომ ამბობს, რომ fake news-ებს თქვენ ავწერებთ. ესე იგი CNN-ს ეჩხუბება ხო? ესეთი მიდგომავს, ხო? CNN-ს მოუგო ტრამპმა, შეიძლება ითქვას, როდესაც ის გახდა პრეზიდენტი. კი, და Twitter-ით. მოდით ესეც ვთქვათ, რომ აქ არის უკვე სოციალური მედიის ძალა. და უფრო მეტიც, ჩვენ შეგვიძლია ესე იგი ესეთი პატარა ფაქტიც გავიხსენოთ, რომ ცოტა ხნის წინ ბაფეტზე მდიდარი გახდა ცუკერბერგი. ანუ ესეც იმას ნიშნავს, რომ ტრადიციული მედია პრაქტიკულად უკვე ჩანაცვლებულია სოციალური მედიაში. აი ამ ჭრილში ჩვენ სად ვართ და საით მივდივართ და რა არის ჩვენთვის? მოდით ესე შევხედოთ. აი რა უნდა გავაკეთოთ ამ რადგან Facebook-ის და Google-ის ეპოქა და ერთი კარგი ფაქტი როგორც მახსოვს ერთხელ თქვენთან საუბრის დროსაც გავიხსენეთ ჩვენ მაგალითად მაშინ როდესაც რუსი ჰაკერები აქტიურობდნენ Google-თან მიმართებაში როგორი სიტუაციაა იცით გამოდებით Google იღებს ინფორმაციას დღეს თემი სოფლიოდან ესეთი სიტუაცია და მაგალითად სუხუმ ესეთი დამახინჯებული ასე თქვა წარწერით იყო სოხუმი Google-ის რუკაზე მაგრამ იაქტიურეს მაშინ სოხუმელმა თბილისელმა ქართველმა ჰაკერებმა ერთად და მიაღწიეს Google-თან იმას რომ სოხუმია დღეს Google-ის რუკაზე ანუ ესეთი აქტივობებია გასაკეთებელი აუცილებლად ვიღაცისთვის შეიძლება უმნიშვნელოა მაგრამ მინდა გითხრათ რომ არავინ არ მოვა და ჩვენს არქივებში არ იმუშავებს რა არის სოხუმის სახელი Google-ს ამისთვის აუცილებელია რომ ვიცოდეთ ჩვენი ისტორია და ბატონ როლანდის ისტორიას რომ დავუბრუნდოთ იმიტომ რომ ისტორიის ცოდნის გარეშე არ არსებობს არც აწმყო და არც მომავალი საინტერესო არის აი როდის ჩნდებიან ოსები პირველად საქართველოში სხვადასხვა ვერსია არსებობს, სხვადასხვანაირად საუბრობენ ამის შესახებ მეცნიერები, ვიცით რომ გაყალბებული არის ისტორია და თქვენს თემაში საინტერესოა ამ საკითხს როგორ შეეხეთ. და დავამატებდი ბატონო რომ ვიდრე პასუხს გავცემთ, ასევე აი ელისაბედ მაგათ თქვა სად ჩნდებიან და როდის ჩნდებიან და მე დავამატებდი სად ჩნდებიან, იმიტომ რომ ახალი ტალღა გორდა და მეთანხმებით ალბათ თქვენ, ისინი საკმაოდ დიდ არეალზე საქართველოს ტერიტორიისა შეიძლება გამოუგნებელი იყოს ბევრისთვის, მაგრამ აცხადებენ პრეტენზიას. აი ამ ტერიტორიებსაც რომ შევეხოთ. კი ბატონო. საჩნდებიან ოსები პირველად საქართველოში ჩვენ თუ იგივე მას ნახავთ სოციალურ ქსელებში ჩავიხედავთ Google-ში სრულიად სხვადასხვა მონაცემებია დადებული ქართველ მეცნიერებს ერთი შეხედულება გვაქვს სხვა შეხედულების არიან ჩვენი ოსი კოლეგები მე მინდა გითხრათ რომ ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დაშლისთანავე დაიწყო ეს აგიტაცია პროპაგანდა ისტორიის გაყალბება ოსებმა გამოსცეს ასეთი წიგნი ასეთი მასში პეტერბურგში და ამ წიგნს სქელტანიანი წიგნი აეროპორტში და ვაგზლებში არიგებდნენ ყოველგვარი უსასყიდლოდ რა თქმა უნდა და მაგალითად იმ წიგნში გადაშლი წერია რომ შიდა იქ მოგმართავენ ჩვენ მოგვიწოდებენ რომ დროა შიდა ქართს აღუდგინოთ ისტორიული სახელი სარმატია ეხლა სარმატია რა თქმა უნდა იყო დღევანდელი რუსეთის სამხრეთ სტეპებში და არც კავკასიაში, მით უმეტეს სამხრეთ კავკასიაში და შიდა ქართლის ტერიტორიაზე. ეხლა უკვე სარმატია დაივიწყეს და უკვე კარგა ხანია დაბეჯითებით წერენ, რომ შიდა ქართლი ეს არის ალანის უძველესი ტერიტორია, რომ აქ ოსები უძველესი დროიდან ცხოვრობდნენ. რა თქმა უნდა, ეს არის სიყალბე. სიყალბე სინამდვილე კი ის არის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ქართული კულტურის სენს, ქართულ სახელმწიფოებრიობას სწორედ შიდა ქართლში ჩაეყარა საფუძველი, ძალიან გვიანდელი მოსული არიან. პირველად ოსური ეთნოსის წარმომადგენლები, როგორც მონღოლთა საპოლიციო რაზმი გამოჩნდნენ საქართველოში, გორი ჰქონდათ 30 წლის განმავლობაში დაკავებული და გიორგი ცხინვალე როდესაც მოძლიერდა, გადაყარა ისინი კასრის დვალეთის გზით, კასრის კარი ჩაუკეტა, რომ შემდეგ აღარ შემოსულიყვნენ. და
პირველი ოსური დასახლება ისტორიული საქართველოს ტერიტორიაზე ჩნდება დვალეთში. დვალეთი, რომელიც დღეს ჩვენი მიწა-წყალი აღარ არის, 1859 წელს რუსეთის იმპერიამ ეს ისტორიული ეთნოგრაფიული მხარე ჩამოაჭრა თბილისის გუბერნიის გორის მაზრას, ეს იყო ამას ერქვა ნარას უჩასტკა და გადასცეს თერგის ოლქს. მაშინ არც ერთ ქართველს არ ამოუღია ხმა, არავის პროტესტი არ გამოუთქვამს, ილია კიდევ არ იყო გამოსული სამოღვაწეო ასპარეზე და ამ ყველაფერმა ამან ჩაიარა ესე. ეს არის პირიქით კავკასიონის ქედით პირიქით მდებარე ტერიტორია, ისტორიული დვალეთი, ესენი იყვნენ ქართველი მთიელები, რომლებსაც ორსუფიქსიანი გვარები ჰქონდათ და როდესაც მონღოლთა შემოსევების შემდეგ ოსები შემოვიდნენ ჩრდილოეთ კავკასიის ხეობებში, მთაში ისინი მრავლდებოდნენ, ვეღარ ეტეოდნენ და მათი ადრინდელი ტერიტორია ჩრდილოეთ კავკასიაში დაკავებული ჰქონდათ იმას ყაბარდოელებს. აი ყაბარდოელებს ჩაკეტილი ჰქონდათ გასასვლელი, ვეღარ გადიოდნენ ესენი ჩრდილოეთ კავკასიის დაბლობზე და საქართველოს სახელმწიფო დაშლილი იყო, დასუსტებული და აქეთ მოახერხეს დვალეთში შემოღწევა თარეშებით და ამ თარეშების შედეგად ბევრი დვალი დანარჩენი საქართველოს ტერიტორიაზე გაიფანტა და ბოლოს სხვის მათ ხელში აღმოჩნდა ეს ტერიტორია და იქ დარჩენილი მთელი რიგი ქართული გვარებიც ოსთა ეთნიკურ გარემოცვაში გავოსდნენ. და თანამედროვე საქართველოს ტერიტორიაზე ქართული წყაროებით, საბუთებით, დოკუმენტებით ოსთა მიგრაცია ხდება მე-17 საუკუნის შუახანებიდან. ჩვენ გვაქვს ერთი დოკუმენტი როსტომ მეფის მიერ გაცემული მე-17 საუკუნის შუახანებში, რომ თუ ვინმე ჩამოსახლდა ოსი დასახლდა ზემო ჯავას ზემოთ, არავინ არ შეუშალოს ხელიო და მინდა გითხრათ ისიც, რომ ქართველი მეფეები თავად იწვევდნენ ოსებს შიდა ქართლის ტერიტორიაზე, რომ დასახლებულიყვნენ. რატომ იწვევდნენ? იმიტომ იწვევდნენ, რომ ეს ტერიტორია დაუსახლებელი იყო, იმის გამო, რომ შიდა ქართლის ბარში რამდენიმე დიდი შემოსევა იყო და ქართული მოსახლეობა გაწყდა და ქართველი მთიელები მასობრივად დაიყარნენ დიდი ლიახვის, პატარა ლიახვის ხეობიდან და ამ ბარის სოფლებში, ნასოფლარებში ჩასახლდნენ, ფაქტობრივად დაუსახლებელი აღმოჩნდა შიდა ქართლის მთიანეთი და აი ამ ტერიტორიაზე თავისუფლად ჩამოსახლდნენ ოსური ეთნოსის წარმომადგენლები. ბატონო, ჩვენ აღარჩევა ბევრი დრო, აუცილებლად უნდა გკითხოთ ორივეს და ბატონ ზაზასთანს გადავალთ შეკითხვით ისევ კონფერენციას რომ მიუბრუნდეთ, თუმცა მანამდე მე გკითხეთ ტერიტორიებზე, უკვე დღევანდელობას დღეს აქვს პრეტენზიები, ძალიან დიდი პრეტენზიები, იწერება ჯერ კიდევ კოკოითი აცხადებდა, როდესაც ის ხელისუფლებაში იყო, რომ მთლიანად ყაზბეგის რაიონი ეს არის ოსური ეთნოსის განსახლების არეალი და დროა დავიბრუნოთ, მთლიანად არაგვის ხეობის, დუშეთის რაიონის დიდი ნაწილი, ანუ არაგვის ხეობის მარჯვენა მხარე, რომ თურმე ეს ოდესღაც ალანის ოსეთის სახელმწიფოში შედიოდა. რა თქმა უნდა, მცხეთაზეც აქვს პრეტენზია და აგრეთვე მტკვრის ხეობის შიდა ქართლში, მტკვრის ხეობის მთელს მარცხენა მხარეზე აქვს პრეტენზია, რომ ეს თურმე ოსეთის ალანის სახელმწიფოში შედიოდა და უფრო მეტი მე მომდის გაზეთები ცხინვალიდან ვიღებ, მიგზავნიან გაზეთებს, სადაც ერთ-ერთი სტატია იყო და ამის შესახებ ჟურნალისტორიანშიც დავწერე თავის დროზე, რომ თურმე სვეტიცხოველი ოსების აშენებულია და მას სვეტიცხოველი კი არა, ოსტცხოველი ერქვა. აი ასე გვიყალბებენ ისტორიას. ჩვენ აი ინდივიდუალურად რამდენიმე მეცნიერი მხოლოდ ჩვენ ინიციატივით ვახერხებთ იმას, რომ ჩვენს მოწინააღმდეგეს, რომელიც ისტორიას გვიყალბებს, პასუხი გავცეთ. აქ აუცილებელია ვიმეორებ სახელმწიფოს მხარდაჭერა და მხარში. ჩვენი პატრიარქი ბუნებრივია ესწრებოდა კონფერენციას, ასევე ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი ისაია, სხვა მღვდელმთავრები და სამეცნიერო წრეებიდან ბატონ ზაზა ვინ ესწრებოდა კონფერენციას და ზოგადად კონფერენციის შედეგზე რომ ვისაუბროთ და ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი. თუ კონდათ ასევე მათ პოზიციის დაფიქსირება
ჩატარების შესაძლებლობა კონფერენციაში. ძალიან კარგი ინიციატივა წამოვიდა უნივერსიტეტების მხრიდან. ანდრია პირველწოდებულის სახელობის უნივერსიტეტის რექტორმა ბატონმა სერგოვარდო საინძემ გამოთქვა ინიციატივა, რომ დაუთმობს ის უნივერსიტეტის სივრცეს, თქვა პირველ კონფერენციას, რომელიც ამ საკითხებს მიეწუნება, სადაც ავტორიტეტული მეცნიერები თავის მოხსენებებს წარმოადგენენ და მოხდება ამ საკითხის შემდგომი გაშლა. ესწრებოდა სოხუმის უნივერსიტეტის, გორის უნივერსიტეტის რექტორები, ისინი მზად იყვნენ აი ამ ყველაფრისთვის და მე შემიძლია გითხრათ ასევე კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს წარმოადგენენ დღეს და ამ უნივერსიტეტის სახელითაც სადაც ნება არის, რომ ნამდვილად პატრიოტული განწყობის თვალსაზრისით იქ მულტიმედია ცენტრი მუშაობს ძალიან კარგად კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში, სადაც შესაძლებელი ესეთი თანამედროვე ტექნოლოგიებით გაკეთდეს, თქვათ, საინფორმაციო ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა იმისთვის, რომ იგივე ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით მოხდეს, ასე ვთქვათ, თავდაცვა. მე ისევ ამას ვიმეორებ და სხვა შორის ერთ-ერთი ლექტორიუმი აქვს ესეთი ძალიან საინტერესო ციკლი და იქ ჩაწერაც კი გავაკეთეთ საინფორმაციო ომის განმარტებასთან დაკავშირებით პოპულარულ ენაზე, უფრო რომ საზოგადოებისთვის გასაგები იყოს. და მე ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან კარგი გაგრძელება, მაგრამ კიდევ მინდა ხაზი გაუსვა, რომ დღეს არის ცოტა განსხვავებული ეპოქა. დღეს არის, როგორ გითხრათ, ინფოგრაფიკის ეპოქა. Google-ის და Facebook-ის ეპოქა, ანუ რომელი საშუალებითაც მასამდე უფრო ადვილად მიდის. აი სამეცნიერო ნაშრომები შეიძლება აქ რომ თითოეულმა მოქალაქემ თავისი პირადი აქტიურობა, ძალიან კარგი რამე თქვით ახლა თქვენ. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა, ხელისუფლებას, რაღაცა სტრუქტურებს, ორგანიზაციებს უნდა მოვთხოვოთ ის, რაც მათ მოეთხოვებათ, ხო, დააფინანსოთ თუნდაც ესეთი კონფერენციები, წიგნების გამოცემა მაქსიმალურად, მაგრამ საზოგადოების კონსოლიდაცია, საზოგადოების ჩართულობა აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და გავრცელება ინფორმაციის, ხო? როცა შენი შეგრძნება არის, რომ ეს პატრიოტულია და შენ სახელმწიფოს თავდაცვას იწვევს, ის აუცილებლად უნდა გაახსენოს. გარდა ამისა, რომ გვახსოვს, თქვათ, ხო, რომ აფხაზეთი, ცხინვალი არის დროებით ოკუპირებული და ქართულ ენაზე ჩვენ თვითონაც დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ამის საშიშროებაც ღმერთმა არ ქნას და არსებობს რეალურად საფრთხე და ის რომ საომარი გვაქვს რუსეთთან, ის რომ საომარი გვაქვს თელ დანარჩენ ასე ვთქვათ მსოფლიოსთან, რომ თავი დავიმკვიდროთ და გადავირჩინოთ, ეს კიდევ სხვა დიდი პრობლემა არის და ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა საზოგადოების გაერთიანება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, რომ დავუმატებ ერთი თრამას რომ თუ გვინდა ჩვენ ქართულ-რუსული ურთიერთობების მოწესრიგება, უნდა ოსებს დაველაპარაკოთ. უნდა მოусმინოთ რა პრეტენზიები აქვთ ქართველებს და აგრეთვე მიმაჩნია რომ ქართველებმა თავის დროზე გარკვეული შეცდომები დაუშვით ოსებთან ურთიერთობაში. და ყველა ამ შეცდომას მე აღარ ჩამოვთვლი ამ შეცდომას. ყველა ამ შეცდომას გარკვეული ანალიზი უნდა გაუკეთდეს და უნდა ვაღიაროთ და ასევე მოწინააღმდეგე მხარემ უნდა აღიაროს ის შეცდომები, რაც ქართველებთან მიმართებაში დაუშვეს. დაპატიოს და შეუდგეთ ახალ ეტაპს თანაცხოვრებისა. სხვა გამოსავალი ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ, ჩემს მაყურებელს, რომ